გადაცემა დიალოგი კვლავ პირდაპირ ეთერშია. ძალიან დიდი მადლობა ანჟელა ჩიხლაძეს და ელენე ყუფარაძეს, რომლებიც იყვნენ გადაცემის პირველ ბლოკში ჩვენთან ერთად და შემოგვიერთდნენ თათა კალანდაძე, ფსიქოლოგი და სოციალური მუშაკი მაია ქამუშაძე. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ნაბიჯ უკეთესი მომავლისკენ, ასე ქვია პროექტს. გავტონ მერი, რომლის სახელწოდებაც ძალიან ბევრს ნიშნავს, იმერეთში მეწარმე ქალთა ფონდი აკეთებს კოორდინირებას და ამ პროექტის განხორციელების ხაზით თქვენ ახართ როგორც მონიტორი, ასევე დიახ. თუ შეიძლება ვისაუბროთ პროექტის შესახებ. მეწარმე ქალთა ფონდის ფონდში ამ წლიდან შევიდა ახალი სფერო ჩვენი მუშაობის, ეს არის პროექტის ბენეფიციარებთან მუშაობა. პროექტის ბენეფიციარები სრულებით განსხვავებულები არიან. თუ აქამდე მეწარმე ქალთა ფონდი მუშაობდა მარტო ქალებზე და ქალებზე იყო ორიენტირებული, ამ პროექტში რასაკვირველია არიან კაცებიც და ქალებიც და მათ შორის მამაკაცები უფრო, ვინმე ქალები. რატომ ასეთი სახელწოდება ნაბიჯ უკეთესი მომავლისაკენ? იმიტომ რომ ჩვენი ბენეფიციარები არიან ისეთი კატეგორიის ადამიანები, რომელთაც ჰქონდა რაღაც პრობლემები სამართალდამცავ ორგანოებთან, ჩვენს კანონებთან, სადღაც შეიძლება შეცდომა მოუვიდათ, სადაც გააზრებულად და შეიძლება გაუაზრებულადაც, მაგრამ დღეს ისინი საჭიროებენ რესოციალიზაციას. დღეს ისინი საჭიროებენ იმას, რომ საზოგადოებამ ისინი მიიღოს და მათთან ერთად გახადონ ისინი უკეთესები, რადგანაც მათ აქვთ დღეს ეს სურვილი. მათ გაუჩნდათ სურვილი, რათა შეერთებოდნენ იმ საზოგადოებას, რომლიდანაც ისინი თვითონვე იკვეთეს, ალბათ თავიანთი ასე შეიძლება ვთქვა, მაგრამ დღეს უკვე ფიქრობენ სხვანაირად და აქვთ სურვილი, რომ იყვნენ ჩვეულებრივი მოქალაქე. ჩვენ არ ვამბობთ, რომ რაღაც პრეტენზიები აქვთ. მათ უნდა იყვნენ ჩვეულებრივი მოქალაქეები, როგორიც არიან. და მათი ინტეგრირება უნდა მოხდეს საზოგადოებაში. მათი რესოციალიზაცია უნდა მოხდეს. პროექტი ძალიან საინტერესოა იმითი, რომ მიმდინარეობს არა მარტო მათი პროფესიული უნარების შესწავლა. ყველა მათგანი გაივლის სამთვიან სწავლებით პროგრამას ჩვენს სასწავლებელში იბერიაში, კოლეჯში, სადაც შეისწავლიან იმ პროფესიას, რომელი პროფესიაც თვითონ მათ სურთ. ასე რომ ეს ერთი ნაბიჯია, მეორე ნაბიჯი ის არის, რომ ჩვენ ვიცით ასეთი კატეგორიის ხალხს არ აქვს საშუალება, რომ ყოველდღე იაროს კოლეჯში, ამას ეს თანხასთან არის დასაკვირველი ასოცირებული. ამიტომ პროექტი უწევს მათ დახმარებას, აძლევს სამგზავრო ფინანსებს, გარდა ამისა ერთჯერადი კვებით ვაკმაყოფილებთ და რაც ყველაზე მთავარია, პროექტში გარდა სწავლებისა არის დახმარება მათი როგორც ფსიქოლოგის, ისე სოციმუშაკის და ასევე იურისტის. მას ვასწავლეთ ჩვენ სასიცოცხლო უნარებსაც. რას ნიშნავს სასიცოცხლო უნარები? ეს რომ მათ ჰქონდეთ იმისი ცოდნა და საშუალება თავის-თავი წარადგინონ დამსაქმებელთან, თუ სხვა ორგანოებში არ აქვს მნიშვნელობა, მან უნდა იცოდეს თავის-თავი როგორ წარადგინოს და სწორედ ამას ნაბიჯ ვასწავლეთ ამ პროექტის ფარგლებში. პროექტი იმითაც არის, მე ვიტყოდი, უნიკალური, რომ მასში გაერთიანებულია არა მარტო არასამთავრობო ორგანიზაციების ძალისხმევა, არამედ სამთავრობო სტრუქტურებისაც, რაც მე ყველაზე უფრო სიამოვნებს, როდესაც ამაში როგორც სამართალდამცავი ორგანოები, ასე განათლების სამინისტრო, ალბათ უნდა მეთქვა და არ მეთქვი, რომ პროექტი დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ და ავსტრიის განვითარების ფონდის მიერ. მასში მონაწილეობენ არასამთავრობო ორგანიზაციები თბილისიდან, შიდა ქართლიდან, სამეგრელოდან, იმერეთიდან და თვითონ პროექტის ავტორი არის საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელმაც ეს პროექტი დაწერა და შემდეგ ჩვენ ვახორციელებთ ვართ როგორც კოორდინატორები. მეწარმე ქალთა ფონდი არის კოორდინატორი იმერეთის რეგიონში. იმერეთის რეგიონში პროექტის ფარგლებში ჩვენ უნდა
მოვამზადოთ 150 ბენეფიციარი. ეს ბენეფიციარები მომზადდებიან 21 პროფესიაში, რომელსაც ისინი აირჩევენ. მათი არჩევანია, იმიტომ რომ ჩვენ კოლის აქვს ძალიან ფართო სპექტრი პროფესიებისა. ჩვენ მათ ვეხმარებით გარდა იმისა დამაგწდა მე თქვა, რომ ვინც კარგად დაამთავრებს და მაღალი ქულები ექნება პროფესიას სასწავლებელს, ანაზღაურებადი სტაჟირებით. ყოველი მათგანი გაივლის 2 თვიან ანაზღაურებად სტაჟირებას. და რაც მთავარია და რაც ყველაზე მძიმე სამუშაო აწევს ჩვენ სოციალურს, ჩვენ მათ ვეხმარებით დასაქმებაში. მე მაინც მგონია რომ ჩვენი ყველაზე დიდი წარმატება მხოლოდ მაშინ იქნება, როდესაც ისინი არა მარტო სწავლებას გაევლიან, არამედ ისინი დასაქმდებიან. ეს იქნება რასაკვირველია ჩვენი გამარჯვება. კაპიტან მერი, ნება მომეცით ჩვენ ვნახოთ ახლა სიუჟეტი, რომელიც პროექტის ფარგლებში მომზადდა და შემდეგ განვაგრძოთ დიალოგი თემასთან დაკავშირებით. მე ვთხოვ ოპერატორს რომ განახოს. პროფესიონალები გააგრძელებენ, მე გავჩუმდებით რომ ბევრი ვილაპარაკებ. მე ვთხოვ ოპერატორს რომ განახოს სიუჟეტი. ნაბიჯ უკეთესი მომავლისკენ. ასე ქვია პროექტს, რომელიც საქართველოში ევროკავშირისა და ავსტრიის განვითარების სააგენტოს მიერ ფინანსდება. მისი მოქმედების არეალი შიდა ქართლი, სამეგრელო და იმერეთია. იმერეთის რეგიონში პროექტის კოორდინატორი მეწარმე ქალთა ფონდია. პროექტის პარტნიორები ასევე არიან იძულებით გადაადგილებულ ქალთა ასოციაცია თანხმობა, შოთა მესხის სახელობის უნივერსიტეტი და საზოგადოებრივი კოლეჯი იბერია. NGO სექტორთან ერთად მასში ასევე ჩართულია სასჯელ აღსრულებისა და პრობაციის სამინისტრო, დანაშაულის პრევენციის ცენტრი, ასევე განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო. პროექტის ნაბიჯ უკეთესი მომავლისკენ მიზანი სრულწლოვანი პრობაციონერების, ყოფილი მსჯავრდებულებისა და მათი ოჯახის წევრების რესოციალიზაციის ხელშეწყობა, რაც ფსიქოსოციალური სერვისის მიწოდებას გულისხმობს სამსახურის ძიების პროცესში მხარდაჭერისა და მცირე გრანტების გზით. აქ ყველანი ერთად საზოგადოება და სახელმწიფო ხელს უწყობს იმ ხალხს, რომლებმაც გადადგეს არასწორი ნაბიჯი და თავიანთი ცხოვრების გამოსწორების გზაზე დგანან და ალბათ საზოგადოებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ისინი დააბრუნოს თავის საზოგადოებაში. პროექტი მრავალწახნაგოვანია. იგი მოიცავს არა მარტო პროფესიის სწავლებას, არამედ სტაჟირებას, რომელიც დაფინანსებული იქნება. იგი მოიცავს აგრეთვე მათ ფინანსურ ხელშეწყობას, რადგანაც პროექტის ფარგლებში ჩვენ მათ უხდით არა მარტო გზის ფულს, არამედ კვების ფულსაც. Hillswork Austria Internationally თავის ქართულ პარტნიორ ორგანიზაციებთან, მეწარმე ქალთა ფონდთან და ქალთა ასოციაცია თანხმობასთან ერთად ახორციელებს ევროკავშირისა და ავსტრიის განვითარების სააგენტოს მიერ დაფინანსებულ პროექტს, რომელიც მიზნად ისახავს პრობაციონერების, ყოფილი მსჯავრდებულებისა და მათი ოჯახის წევრების რესოციალიზაცია, რეაბილიტაციას, ასევე მათ დასაქმების ხელშეწყობას. პროექტი თებერვალში დაიწყო. ჩვენ უკვე გარკვეული მოსამზადებელი სამუშაოები ჩავატარეთ და საქართველოს 3 რეგიონში, შიდა ქართლში, იმერეთში და სამეგრელოში, ასევე უკვე გავიარეთ პირველი ციკლი პროექტის. პროექტის ფარგლებში მიმდინარე წელს სამხრევი მემორანდუმი გაფორმდა მეწარმე ქალთა ფონდს, ავსტრიის განვითარების ფონდსა და საზოგადოებრივ კოლეჯ იბერიას შორის. დოკუმენტი ყოფილი მსჯავრდებულების, პრობაციონერებისა და მათი ოჯახის წევრების სწავლების სხვადასხვა კურსში ჩასმას გულისხმობს. 2017 წლის 5 მაისს სამხრივი ხელშეკრულება გაფორმდა მეწარმე ქალთა ფონდს, ავსტრიის განვითარების ფონდსა და კოლეჯ იბერიას შორის. ეს მემორანდუმი მიზნად ისახავს მოკლევადიანი კურსების განხორციელებას, ყოფილი პატიმრების, პრობაციონერების და მათი ოჯახის წევრების სწავლება გადამზადებას. აღნიშნული მემორანდუმის ფარგლებში კოლეჯში სწავლება დავიწყეთ 1 ივნისს. სწავლება გადამზადება გაიარა 4 ჯგუფმა, ჩაირიცხა 23 მსმენელი. პრობაციონერთა ნაწილმა სხვადასხვა პროფილის ჯგუფში სწავლების კურსი კოლეჯ იბერიაში უკვე გაიარა. ზოგმა მათგანმა სამუშაო ადგილიც იპოვა. მიმდინარე წლის აგვისტოს-სექტემბერში ჩვენთან სწავლების კურსი გაიარა პრობაციონერებთა ჯგუფმა. ჯგუფში ირიცხებოდა 6 მოსწავლე, რომელთაგანაც 5-მა დაამთავრა და მინდა აღვნიშნო, რომ ჯგუფი იყო ძალიან კარგად მობილიზებული, აინტერესებდათ
თავიანთი არჩეული საქმე და წარმატებითაც დაამთავრეს მიღებული სპეციალობა. ისიც მინდა აღვნიშნო, რომ ესენი ნამდვილად სასწავლებლის დამთავრების შემდეგ ერთ-ერთი მათგანი უკვე მუშაობს და დანარჩენები მზად არიან იმისთვის, რომ მუშაობა დაიწყო. ყავდა ბავშვები, ბიჭები ახალგაზრდები არიან. მონდომებული იყო, მართალი გითხრათ, ძალიან კარგი მართლა, კარგი ახალგაზრდები იყვნენ და თუ კი რამე შეიძლებოდა, ყველაფერს ვაკეთებდით, მართლა ყოველ დღე დასრულები მივდიოდით აქედან, იმიტომ რომ აინტერესებდა ძალიან მართლა ეს კვანძების გახსნა, შემოწმება, ნახვა. ღმერთის წყალობით გვაქვს მაგის საშუალებაც, რომ მანქანაც გვყავს, ნაწილების გვაქვს, დეტალების გვაქვს, ყველაფერი გვაქვს და არა გვაქვს ნაკლებობა იმის რომ რამე დეტალის უკმარისობა გვქონდა და ძალიან კმაყოფილები იყვნენ, მოდიოდნენ მართლა შემართები. პროექტში ჩართულ ბენეფიციარებს უწევენ სამართლებრივ დახმარებასაც, ხდება ინფორმაციული უზრუნველყოფა მათ უფლებებსა და მოვალეობებზე, აქტიურად თანამშრომლობენ სოციალური მუშაკები. გამომდინარე იქედან, რომ პროექტის მიზანი არის პრობაციონერთა, ყოფილ მსჯავრდებულთა და მათი ოჯახის წევრების რეაბილიტაცია, რესოციალიზაცია, ჩვენ მათ ვუწევთ სამართლებრივ დახმარებას, ვეხმარებით სხვადასხვა სამართლებრივი დოკუმენტების მომზადებაში და ვახორციელებთ მათ ინფორმაციულ უზრუნველყოფას ადამიანის უფლებებზე და მოვალეობებზე. აქედან გამომდინარე, ჩვენს ბენეფიციარებთან ვატარებთ ჯგუფურ და ინდივიდუალურ შეხვედრებს. გავცემთ ინდივიდუალურ კონსულტაციებს საჭიროების შემთხვევაში. მე წარმოვადგენ ამ ორგანიზაციის სოციალურ მუშაკს. ჩემი დანიშნულება მოვახდინო ბენეფიციარებთან პირველადი კონტაქტის დამყარება, დობის მოპოვება, შეფასება და გამოვავდინო ის ასე ვთქვათ საჭიროებები, რაც მათ სჭირდებათ. ეს არის ჩემი როლი. ჩვენ მუშაობთ მულტიგუნდი, მე, სოციალური მუშაკი, ფსიქოლოგი, იურისტი და სასიცოცხლო უნარების ტრენერი. ერთობლივად ხდება, შემდეგ უკვე ამ ასე ვთქვათ ბენეფიციარებისთვის ინდივიდუალური განვითარების გეგმის შედგენა. როგორც პროექტში ჩართული პირები ამბობენ, პრობაციონერებს ეხმარებიან განვითარონ უნარ-ჩვევები, რაც მომავალში მათ სოციალურ აქტივობებში ჩართვის ეტაპზე დაეხმარებათ. ჩემი მონაწილეობა გამოიხატება იმაში, რომ სასიცოცხლო უნარ-ჩვევების განვითარებაზე გავამახვილოთ ძირითადად ყურადღება. ანუ ძირითადად განვიხილეთ 12 თემა, ეს იყო კონფლიქტის მართვაზე, აგრესიისა და კონფლიქტის მართვაზე, კომუნიკაციაზე, პრეზენტაციაზე, ლიდერობაზე, დროის მენეჯმენტზე, სივის შექმნაზე, გასაუბრება როგორ დამსაქმებელთან როგორ უნდა წარსდგნენ და განახორციელონ თავიანთი თავის პრეზენტაცია, სამოტივაციო წერილის წერა. ვფიქრობ, რომ ეს თემები, თეორიული ცოდნა, რაც მიიღეს ამათმა პრობაციონერებმა აი ამ თემების ირგვლივ, მათ პრაქტიკაში ძალიან გამოადგებათ. ფსიქორეაბილიტაციის დროს ხდება გარდა ფსიქოლოგიური სწავლებისა ჩვენს ბენეფიციარებთან ისეთი სასიცოცხლო უნარ-ჩვევების შეძენა, რომელიც მათ რესოციალიზაციასა და რეინტეგრაციაში გამოადგებათ საზოგადოებაში და ზოგადად ყოველდღიურობაში. პროექტში ჩართულ ბენეფიციარებს სასწავლო კურსის დასრულების შემდეგ სერტიფიკატები გადაეცათ. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. ალბათ ძალიან საინტერესო იქნება სოციალური მუშაკის როლის შესახებ, რომ ვისაუბროთ ქაუტონ მაია, ეს მნიშვნელოვანი სეგმენტი, რას აკეთებთ ძირითადად და როგორ თანამშრომლობთ მათთან. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და მადლობას მოგახსენებთ, რომ აშუქებთ ისეთ თემებს, ისეთ მნიშვნელოვან თემებს, როგორცაც ახორციელებს აი ეს ჩვენი, ასე ვთქვათ, ორგანიზაცია. ნამდვილად მნიშვნელოვანი პროექტია, სამიზნე ჯგუფი იცით, ესენი არიან პრობაციონერები, ყოფილი მსჯავრდებულები, მათი ოჯახის წევრები და აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ ვინაიდან ბოლო პერიოდში ტენდენცია მიმართული იქეთკენ, რომ შემცირდეს საპატიმრო სასჯელი, განრიდებულებით ჩაერთვებიან ჩვენს პროექტში.
ესენი არიან 18-დან 21 წლამდე. ჩვენ ძალიან მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს იმერეთის პრობაციის ბიუროსთან. ფაქტიურად ჩემი ფუნქციაც არის მათთან ურთიერთობის დამყარება, кейსების გაცვლა და ასევე დანაშაულის პრევენციის ცენტრთან ურთიერთობა. ანუ, როდესაც იწყება პროექტი, მივდივარ პირველი ეტაპი რაც არის მათთან, მოგვაქვს кейსები, გავდივარ თითოეულ кейს ერთობლივად და იგეგმება შემდეგ უკვე რა ღონისძიებები უნდა განვახორციელოთ, რომ აი როცა საუბრობთ ჩვენ რესოციალიზაციაზე, ანუ რას გულისხმობს ეს? ეს არის სოციალური ფუნქციონირების ამაღლება. ანუ ინდივიდის, ასე რომ ვთქვათ, დამოუკიდებლობის ხარისხის გაზრდა. და ეხლა რაში მდგომარეობს ეს? ანუ ინდიკატორი ამისი რა იქნება? რომ გახდეს შრომისუნარიანი ბაზარზე. ანუ კონდეს ის უნარები, რომ დასაქმდეს და გაუწიოს კონკურენცია დანარჩენ, ასე რომ ვთქვათ, ადამიანებს. ხო, ამაში ეხმარება სწორედ ჩვენი პროექტი. ანუ აძლევს როგორც პროფესიულ უნარჩვევებს, ასევე იმ უნარჩვევებს, რომ მოახდინონ ადაპტირება გარემოში, ანუ იმ თემში, იმ საზოგადოებაში, სადაც იქნებიან, იცხოვრებენ ან იმუშავებენ, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მე სიუჟეტშიც გააჟღერეთ, რომ აი მულტიგუნდებს თანამშრომლობთ ძალიან მჭიდროდ ერთმანეთთან. ჯდებით, თითოეულ кейსს განვიხილავთ და ვადგენთ იმ აქტივობებს, რაც აი პიროვნების ინდივიდუალური საჭიროებიდან არის გამომდინარე. ანუ ინდივიდუალურ მიდგომას ვახორციელებთ. ასევე მხარდაჭერას ვუწევთ, რომ აი დამსაქმებელთან გაუწიოთ რეკომენდაცია. ანუ ბოლომდე მიუყვებით მას, რომ მოხდეს სრული რეაბილიტაცია. ესე რომ ვთქვათ, ამ პროექტში ყველა შემადგენელი სეგმენტი მიმართულია მათი, ასე რომ ვთქვათ, პიროვნული თავისუფლებისკენ და ასე ღირსეული მომავლისკენ, ანუ თვითშეფასების ამაღლება ის იქნება თუ ასე შემდეგ. დიდი მადლობა, ანუ შუა გზაზე არ ტოვებთ თქვენ მათ, იწყებთ მათთან ერთად და ბოლომდე მათთან ერთად ხართ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენ ადრეულ პერიოდს თუ გავიხსენებთ, ვიცით რომ რაღაც კონკრეტულ საკითხებს გაიulidznen მათთან ერთად, მაგრამ შემდეგ უკვე არ ხდებოდა იმ მთავარი მიზნის მიღწევა, რასაც დასაქმება ქვია და რესოციალიზაცია საზოგადოებაში ინტეგრირება. ეს მთავარია კიდე უნდა აღვნიშნო, ეს არის ძალიან სტრუქტურირებული პროექტი. ანუ იქ არ არის რომელიმე სეგმენტი ესე ამოგლიჯილი, ესე რომ ვთქვათ, ანუ სოციალური, იურიდიული, ფსიქოლოგიის, საცოცხლო უნარების ტრენინგი, ანუ რაღაცა ძალიან ისეთი ერთობლივად ხდება ყველაფერი, ესე რომ ვთქვათ და ეს უნარჩვევები ნამდვილად იქნება იმის გარანტი, რომ ისინი დასაქმდნენ, ანუ ინდიკატორი მას, რომ ვთქვათ, არის მათი დასაქმება. და რა თქმა უნდა, მცირე საგრანტო პროექტში ჩვენი ორგანიზაციას აქვს ის უნარები, რომ მათ ასწავლონ ეს პროექტების წერა და შემდეგ უკვე განიხილავს კომისია და საუკეთესო პროექტები, რა თქმა უნდა, დაფინანსდება. გასაგებია. ქალბატონო ნატროლი, თუ შეიძლება თქვენი მონაწილეობის, თქვენი ჩართულობის შესახებ რომ მოამბოთ ტელემაყურებლებს. უნდა გითხრათ, რომ ეს პროექტი ნაბიჯ-ნაბიჯ უკეთესი მომავლისაკენ, პირველად როცა დავიწყებ მუშაობა ამ პროექტში, სიმართლე გითხრა, მაინც ასე თუ ისე უშუალო შეხება შეიძლება გქონდა და ამ ადამიანებთან, მაგრამ როგორც ასეთი პროექტში შეხება, ძირითადად მეწარმე ქალთა ფონდს არ ქონია. ამიტომ რაღაცნაირად ფიქრობდით, რომ როგორ გაამართლებდა ეს პროექტი. დღეს თუ განვიხილავთ შედეგს, შედეგი ნამდვილად სახეზია. ის რაც მივიღეთ ჩვენ და მომზადდა ძირითადად 13 ბენეფიციარი იყო ჩართული ამ პროექტში, იყო 4 სპეციალობა და დაამთავრა სწავლა 9 ბენეფიციარმა, იმიტომ რომ ამ პროექტის განმავლობაში სანამ ეს პროექტი დაიწყებოდა, ზოგმა მუშაობა დაიწყო, შეიძლება დროებით, მაგრამ მაინც მუშაობა დაწყებული ჰქონდა და ამიტომ გამოითიშა. ძირითადად 9 ბენეფიციარმა გაიარა სწავლის პროცესი და დაამთავრა 9-ვე მიიღო სერტიფიკატი პროფესიულ საზოგადოებრივ კოლეჯ იბერიაში. უნდა გითხრათ, რომ აქ სანამ ეს სწავლა ჩამოყალიბდებოდა, მთელი პროცესი გაიარა ამ პროექტმა. პირველად მომზადდა თვითონ ჩატარდა ტრენინგი, თუ როგორი უნდა ყოფილიყო დამოკიდებულება პრობაციონერსა და პედაგოგებს შორის დამოკიდებულება როგორ უნდა ყოფილიყო. შემდეგ გავიარეთ, ჩავატარეთ საკმაოდ დიდი პრეზენტაცია, რომელსაც ჰქონდა დიდი წარმომადგენლობა ქუთაისში, დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში, სადაც განვიხილეთ ამ პროექტის მიზნები და მისი არსი. ამის შემდეგ კოლეჯ იბერიამ
21 პროფესია შეადგინა, ამ 21-დან 4 პროფესია, რომელიც ისწავლებოდა, ეს ძირითადად გაკეთდა ამითი სწავლების პროგრამა, შედგა გრაფიკი და ძალიან დატვირთული რო არ ყოფილიყო ამ პრობაციონერების გრაფიკი, განისაზღვრა ძირითადად რომ სწავლა ჩატარდებოდა კოლეჯში კვირაში 2 დღე, ხოლო დანარჩენი მომსახურება, იურიდიული, სასიცოცხლო უნარები, ფსიქოლოგიური და სოციალური ჩატარდებოდა 1 დღის განმავლობაში. უნდა გითხრათ, რომ აი თავიდან მოსული ბენეფიციარებსა და შემდეგ სწავლა დამთავრებულ ბენეფიციარებს შორის საკმაოდ დიდი განსხვავება არის, იმიტომ რომ მათ მიიღეს ძირითადად ის სწავლა, ის დამოკიდებულება საზოგადოებასთან, ის უნარები, რომელიც შემდგომში ასე თუ ისე საკმაოდ დიდ რესოციალიზაციას მოახდენ საზოგადოებაში. ამჟამად ეს პროექტი, რა თქმა უნდა, გრძელდება. პირველად ახლა სწავლებას გადიან, ჩვენ პირველი ციკლი გავიარეთ, ისეთი, სადაც მონაწილეობას ღებულობდნენ მხოლოდ პრობაციონერები. ამ მეორე ციკლში უკვე ჩართული არიან ყოფილი მსჯავრდებულები და მათი ოჯახის წევრები. უკვე დაწყებულია მათი სწავლება, 5 ადამიანისაგან შემდგარი ჯგუფია, რომელიც სწავლებას გადის და იმედია უახლოეს ხანში აგრეთვე გაივლიან 15 კაციანი ჯგუფის სწავლებას. უნდა გითხრათ, რომ აი მე ვაკვირდებოდი თვითონ დამოკიდებულებას ამ ადამიანების და თვითონ პრობაციის ბიურომაც აღნიშნა, რომ შედარება არ არის იმ ადამიანების ახლანდელ მდგომარეობასა და წინა მდგომარეობას შორის. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა ამ პროექტის დამფინანსებლებს, თელ გუნდს, რომ ასეთი კარგი პროექტი გვაქვს. მინდა დავამატო კიდე, რომ ამ ჯგუფიდან ამ 9 კაციდან 3 იქნა გაგზავნილი სტაჟირებაზე, ფასიან სტაჟირებაზე, 3 წავა. ერთ ქალბატონს დაუფინანსდა სწავლის გაგრძელება, მაგრამ უკვე სახელმწიფოს მხრიდან. და რამდენიმე სამუშაო ადგილიც იშოვა, ასე რომ შედეგიანია. თითქმის 90%-მა მაინც იშოვა უკვე რაღაც საყრდენი. გასაგებია. დიდი მადლობა. სამართლებრივი კუთხით, ქალბატონო ინგა, ალბათ მნიშვნელოვანია მათი ინფორმირებულობა, როგორც ქალბატონმა ნატროლიამ აღნიშნა, ისინი მოდიან სულ სხვანაირები, მაგრამ მიდიან უკვე სავსე იმ უნარჩვევებით, მიღებული განათლების დონით და რაც მთავარია, მათ იციან, რომ საზოგადოებას ისინი ჭირდებათ, რა თქმა უნდა. აი სამართლებრივი კუთხით თუ შეიძლება რომ გითხრათ, რა არის მნიშვნელოვანი, რა უნდა იცოდნენ მათ და რა ტრენინგებს უტარებთ თქვენ და რა ინფორმაციას აწვდით? პირველ რიგში უნდა აღნიშნო, რომ შესაშური мотиваცია აქვთ ჩვენს ბენეფიციარებს ამ შემთხვევაში. ისინი მოდიან და აბსოლუტურად ყველა საკითხი, რომელსაც მათ ვთავაზობთ ჩვენ, აინტერესებთ. საკითხები ძირითადად შეეხება ადამიანის უფლებებს, ბავშვთა უფლებებს, საჯარო ინფორმაციის გაცემის წესს, როგორ უნდა იურთიერთობონ ადგილობრივ თვითმმართველობასთან, შრომითი ურთიერთობები როგორი არის, საოჯახო სამართლის ნებისმიერ საკითხზე გვიმსჯელია და მსჯელობთ კიდევაც, სისხლის სამართლის საპროცესო საკითხებს, სამართლობას, სამართლობის გაქარწყლებას და პროექტი რატომ არის, იცით, ძალიან კარგი ეს პროექტი, იმიტომ რომ მე როგორც იურისტს შემიძლია ამ საკითხებზე სილაბუსი, რომელიც მაქვს, კიდევ განსხვავებულ საკითხებზე ვესაუბრო მათ, მე შემიძლია დამოუკიდებლად მივიღო გადაწყვეტილება, რომ შევხედავ, რომ ჯგუფს რა მოთხოვნები აქვს, იმის მიხედვით შემიძლია გადავწყვიტო, როგორ უნდა ვიმუშაო მათთან და ძალიან კარგი პროექტი არის, სისტემურადაა ყველაფერი დალაგებული და ადამიანში ძირეულ ცვლილებებზე არის გათვლილი ეს ყველაფერი. დავუშვათ, შემიძლია ახლა გითხრათ, რომ ერთ-ერთი მაგალითი ქალბატონ ნიკოლს, ქალბატონ ნიკოლს დიდი მადლობა და აი ბავშვთა უფლებებზე, როდესაც ქონდა საუბარი, საჭირო იყო, მოთხოვნა იყო, ამაზე წამოვიდა მოთხოვნა და ძალიან დაეხმარა ერთ-ერთ ჩვენს ბენეფიციარს შულებისთან ურთიერთობაში ეს ძირითადად ჩვენი ბენეფიციარი სოციალურად დაუცველები არიან და ეს საკითხები, რაც შეეხება მშობლების და შულების მოვალეობებს, თითქმის ყველას აქვს მიკროსაფინანსოებში ესა
კრედიტი გამოტანილი. ხო იცით ახლა ეს ჩვენ საზოგადოების პრობლემა არის. ამ საკითხებში როგორ უნდა მოიქცენ, როგორ მოახდინონ თავიანთი პრობლემების ადვოკატირება, მნიშვნელოვანია და ზუსტად სწორად გებულობენ ისინი ამ ჩვენ ურთიერთობას, რომელიც გვაქვს მათთან. და ძალიან კარგი პროექტი არის. ინგა რატომ არ აღნიშნე ეს პირველად როცა გაიგეს იურისტია, მაინც ჰქონდათ რაღაც ბარიერი, მაგრამ მე რასაკურველი არა, რაღაც ასოცირება გააკეთეს ალბათ სხვა რამესთან, მაგრამ მე რომ დაინახეს, რომ ეს ის იურისტია, რომელიც მათთვის მუშაობს და მათი დამხმარეა, სულ სხვა დამოკიდებულება დამყარდა მათ შორის. ამ პროექტში ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მეგობრობა უნდა იყოს წინა პლანზე წამოსული. აი მეგობრული დამოკიდებულება უნდა იყოს აუცილებლად. ესენი არ არიან ადამიანები ჩვეულებრივად ვისანაც ურთიერთობ, ხა ზოგჯერ როცა ურთიერთობ მათთან და ეხლა რასაც დავუშვათ ჩემს კოლეგას ნატრულის ვეთყვი, იგივე რო უთხრა იმათ, აი ჩვეულებრივ ადამიანურ ურთიერთობებში შეიძლება ის სხვანაირად გაიგოს. ცოტა ფრთხილი მოპყრობა უნდა, ძალიან ისეთი ადამიანები არიან, კი, ფაქიზი მოპყრობა და ყოველივე ესეთი მიდგომები უკეთეს მომავალს უქადის მათთაც და ჩვენ მთლიანად საზოგადოებას. გასაგებია, დიდი მადლობა. ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ფსიქოლოგის როლი, გარდა იმ გარემოსა, რომელსაც თქვენ უქმნით მათ, რომელიც იქმნება კონკრეტულად იმ კოლეჯში, სადაც ისინი სწავლობენ, ძალიან მნიშვნელოვანია ფსიქოლოგთან ურთიერთობა, ფსიქორეაბილიტაცია, რა ხდება ამ დროს ქალბატონთათა? მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. როცა გავიდა სიუჟეტი, მაშინ რაღაც ფრაგმენტი იყო, როდესაც საუბრობდი ზოგადად ჩემს როლთან დაკავშირებით. მე თავს არ შეგაწყენთ და არ განმეორდები, არ ვიტყვი იმას, დაუშვათ რა ფუნქცია მოვალეობა შეიძლება მქონდეს კონკრეტულად, იმიტომ რომ უკვე ძალიან ბევრი ითქვა ზოგადად რა კეთდება პროექტში, მულტიდისციპლინარულია და ზუსტად მხოლოდ ერთი ფრთა არ უზრუნველყოფს ამ პირთა, ამ ბენეფიციართა, ამ კლიენტთა, მოდი ესე ვიტყოდი, რესოციალიზაციისა და საზოგადოებაში რეინტეგრაციის პროცესს. მხოლოდ ფსიქოლოგი ვერ უზრუნველყოფს ამ პროცესებს, თუ არ იქნა ჩართული ზუსტად იმ ხარისხით, რა ხარისხითაც პროექტში ჩართულია სასიცოცხლო უნარები, ჩართულია სოცმუშაკის მუშაობა, ჩართულია იურისტის მუშაობა და მით უმეტეს პროფესიული განათლება, რომელიც მათ უქმნით უკვე წინაპირობას იმედებსა და მოლოდინებს, რომ ისინი დასაქმებიან, საზოგადოებაში ინტეგრირდებიან, ამით გაუხდებათ ახალი მოლოდინები და ექნებათ, ასე ვთქვათ, გამოწვევებზე საპასუხო თავიანთი პოტენციალის გამოვლენის შესაძლებლობა. ეხლა კონკრეტულად მე რა როლი მაქვს, ძირითადად ვახორციელებ როგორც ჯგუფურ ფსიქოსარეაბილიტაციო სესიებს, ასევე მათი საჭიროებებიდან და მოთხოვნილებებიდან გამომდინარე კონკრეტულ ინდივიდუალურ ვიზიტებს. ეს დამოკიდებულია კიდევ ერთხელ გავიმეორებ მხოლოდ და მხოლოდ მათ მოთხოვნასა და საჭიროებებზე, იმიტომ რომ ინდივიდუალური ვიზიტები ბენეფიციარებთან, კლიენტ პირებთან ეს არ შეიძლება მოხდეს ძალდატანებით. გაწერილი არის პროექტში მხოლოდ და მხოლოდ სესიები, რომელიც გულისხმობს ჯგუფურ შეხვედრებს, რომელშიც გათვალისწინებულია ასევე ისეთი საკითხები, რომლებსაც ისინი პარალელურ რეჟიმში გადიან ასევე სასიცოცხლო უნარების სწავლების დროს, იმიტომ რომ სხვა კონტექსტში, სხვა ასპექტში შესაძლებელია სხვა ინტერპრეტაციით, მაგრამ საკითხები, როგორიც არის კონფლიქტის მართვა, როგორიც არის აქტიური მოსმენა, როგორიც არის კომუნიკაცია, როგორიც არის აგრესიის მართვა და ასე შემდეგ, ასევე გადიან ფსიქოსარეაბილიტაციო სესიებზე. მაგრამ მე მგონი ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება და არ შემიძლია არ აღვნიშნო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სეგმენტი ჩვენს პროექტში, ეს არის მენტორის ინსტიტუტი, რომელიც ეხლა ჩაერთვება პირველი ფაზის, ანუ პირველი განხორციელებული პროექტის. ხო, არა, პროექტში პირველადი ეტაპის შემდეგ. იმიტომ რომ როდესაც ჩვენი ბენეფიციარები გადიან პროფესიულ სწავლებას და პარალელურ რეჟიმში გადიან ჩვენთან ფსიქოსარეაბილიტაციო პროგრამას, მხოლოდ ამის შემდეგ შემოდის მეორე სეგმენტი, სადაც მათ აქვთ შესაძლებლობა ყავდეთ თავიანთი მენტორი. სიტყვა მენტორი არავისთვის არ არის უცხო და საკმაოდ ნაცნობი ტერმინია, თუმცა ამ პროექტში დატვირთვა აქვს ძალიან ფუნდამენტალური, ძალიან მნიშვნელოვანი, იქედან გამომდინარე, რომ
მათთვის მენტორები იქნებიან ადამიანები, რომლებიც წარმოადგენენ, ასე ვთქვათ, სოციალურ კაპიტალს, სოციალური კაპიტალის გამდიდრების, სოციალური უნარების შეძენისა და თავიანთი რესურსების, თავიანთი პოტენციალის გამოვლენის მიზნით, ისინი დაეხმარებიან ამ ბენეფიციარებს, სამენტორე პირებს, ესე ვიტყოდი, თავიანთი შეძენილი ცოდნისა და უნარ-ჩვევების გამოვლენაში. დიდი მადლობა და რეზუმეც მინდა ერთი რამე ვთქვა, რომ ჩვენს ვებგვერდზე არის გამოცხადებული გამოცხადებული კონკურსი მენტორებზე. მენტორი ჩვენ შემთხვევაში არის ადამიანები, რომლებიც უსასყიდლოდ არიან ჩართული ამ პროექტში. ყველას მეპატიჟებით, ვისაც აქვს სურვილი იყოს მენტორი, გვექნება გასაკვირველია ტრენინგი, მოვამზადებთ ამ მენტორებს. გარდა იმისა, ორი სიტყვით მინდა ვთქვა, რომ ეს პროექტი არის პარტნიორული. ამ პროექტში გაერთიანებულია 5 ორგანიზაცია, მათ შორის 2 საგანმანათლებლო, ეს არის იბერია და გარდა იმისა, შოთა მესხიას სახელობის უნივერსიტეტი ზუგდიდში. ეს არის გორის არასამთავრობო ორგანიზაცია, ჩვენი ორგანიზაცია და როგორც ასეთი წამყვანი ორგანიზაცია ამ 4 ორგანიზაციას შორის არის აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული ქალთა ასოციაცია თანხმობა. მე რატო ვამბობ, ჩვენ ვართ ერთი გუნდი. როდესაც ვლაპარაკობ ჩვენს მუშაობაზე, ის იმას იგულისხმება, რომ მთელი პროექტის გუნდია ამაში ჩართული. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებები მინდა გისურვოთ, ნამდვილად მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ და იმედი გვაქვს, რომ არ მიატოვებთ და აუცილებლად განაგრძობთ ამ კუთხით მუშაობას. მე კიდევ ერთხელ მინდა ტელემაყურებლებს შევახსენო, რომ გადაცემის სტუმრები გახლდათ მეწარმე ქალთა ფონდის თავმჯდომარე და პროექტის დირექტორი მერი გელაშვილი, ასისტენტები ნატრული ნაჭყებია ინგა მაღლაფერიძე და ასევე ფსიქოლოგი თათა კალანდაძე, სოციალური მუშაკი მაია ქამუშაძე და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი ინგა მაღლაფერიძე. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.